ექიმი მერაბ კვიცარიძე, რომელმაც COVID-19 უკვე დაამარცხა ვირუსის გაზრდილის შემთხვევების ფონზე მოსახლეობას, ჯანდაცვის სამინისტროსა და დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ შემუშავებული რეკომენდაციების დაცვისკენ მოუწოდებს. ამ ეტაპზე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დისტანციის დაცვა და პირბადის ტარება, როგორც დახურულ, ასევე ღია სივრცეებში. სკეპტიკოსური დამოკიდებულება COVID-ვირუსთან დაკავშირებით ეს მიუღებელია. Მინდა გითხრათ, რომ ვირუსმა უკვე იმძლავრა საქართველოს მასშტაბით, მათ შორის ქუთაისშიც. მეც ვარ ერთ-ერთი COVID ინფიცირებული ყოფილი. დღეს უკვე ჯამთელად ვარ, ცოტა რთულად მომიწია მისი გადატანა და მინდა გითხრათ, რომ ყველა ეს რეკომენდაციები, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო იძლევა და ჩვენ ექიმები ვაკეთებთ, ეს არის აუცილებელი პირობა, მათი დაცვა, დისტანციის დაცვა, ნიღბიცი არუგი და ყველა პირველ შემთხვევაზე კლინიკებს უნდა მიმართოთ. არსებობს ჩვენი კლინიკა, მსგავსი პოლიკლინიკური ქსელი, რომლითაც ექიმები სატელეფონო კონსულტაციებს აკეთებენ, არსებობს ტესტები მრავალმხრივი ამ კუთხით, არსებობს ხელების ცენტრები, სერიოზულად არის ჩართული გოსპიტალური სექტორი და მთელი სამედიცინო პერსონალი. მზად ვართ, რომ ადამიანებს დავეხმაროთ, თუმცა ჩვენც ვართ კორონავირუსის სხვერპლი ჭარებში, ასე რომ ვთქვათ, და ყველა ის რეგულაციები, რომელიც უნდა დავიცვათ, ამას ძალიან არსებითი მნიშვნელობა აქვს. ამიტომაც ყურადღებით უნდა იყოს მოსახლეობა, მოუსმინოს ჯანდაცვის სამინისტროს და ექიმების რეკომენდაციებს და ღვთისმსახურებით ჩვენ ამ პრობლემას გადავწყვეტთ.